მოგესალმებით ყველას. მე გახლავართ ანი გოცირიძე, ტრენერი ადამიანური რესურსების მართვისა. და დღევანდელი თემა იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ამ სფეროში, რომელიც შეეხება თანამშრომლობის შერჩევას და სამსახურში აყვანას. Როგორც ყველა სამუშაოს შესრულებისას, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავგეგმოთ წინასწარ სწორად, თუ ვის ვეძებთ, სად ვეძებთ და ასე შემდეგ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილია, რომ ვინ გვინდა, რომ ვიპოვოთ. Რა ტიპის ადამიანი, რა პოზიციისთვის, რა თანამდებობისთვის და ასე შემდეგ. Მაგრამ აუცილებელია, რომ წინასწარ გქონდეს განსაზღვრული და ანალიზი გქონდეს ჩატარებული ამ პოზიციისა, რომ ზუსტად ვიცოდეთ, სად და ვინ უნდა ვიპოვოთ. Შესაბამისად, მერე უკვე ხდება იმ შესარჩევი არხების მოძიება, შერჩევა და მერე უკვე აკვავს ის თანამშრომელი სამსახურში. Შესაბამისად, აუცილებლად უნდა გქონდეს კარგად განსაზღვრული სისტემა, თუ როგორ აკვავს ეს თანამშრომლები სამსახურში, რადგან შერჩევა თანამშრომლის არის ერთ-ერთი განმაპირობებელი ნაწილი იმისა, თუ როგორ იმუშავებენ ისინი, რამდენად დიდ წვილს შეიტანენ ორგანიზაციის განვითარებაში და რამდენად შედეგიანი იქნება მათი მუშაობა. Ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი იყოს გამართული. Პირველი, ვის ვეძებთ ეს განსაზღვრეთ, სამუშაო ანალიზიც გავაკეთეთ და შემდეგ უკვე ვიწყებთ არხების ძიებას, თუ სად უნდა მოვიძიოთ ეს ადამიანები. Არხები მათი მოსაძიებლად არის სხვადასხვა. Ну, პირველი ყველაზე ისეთი პოპულარული არხი არის ინტერნეტი და პოპულარული საშუალება, რომ ვიპოვოთ კადრი. Ალბათ ყველა შესული ხართ და ნანახი გაქვთ თქვათ ის ინტერნეტ საიტები, რომელზეც შეიძლება რომ გავაგზავნოთ ჩვენი CV, ნახოთ ვაკანსიები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ყველა ორგანიზაცია უმეტეს შემთხვევაში იყენებს ხოლმე ამ არხს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მიუწვდება უკვე ხელი და ინფორმაციის მოპოვება შეუძლიათ ამ ინტერნეტ საიტებიდან, ინტერნეტ საიტების საშუალებით. Შემდეგ კი არის თქვათ ყოფილი თანამშრომლები, რომლებიც ჩვენთან უკვე მუშაობდნენ და ჩვენ ვიცით უკვე მათი რესურსი, ვიცით მათი პოტენციალი და ასე შემდეგ და შესაბამისად უფრო მარტივია ხოლმე მათზე გადაწყვეტილების მიღება და მათ სამსახურში უკან დაბრუნება, ну, თუ რა თქმა უნდა, ეხა გააჩნია რა მიზეზი წავიდნენ და რა მოხდა და როგორ მოხდა, ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად. ასევე არის თქვა შემოსული აპლიკაციების შემთხვევით, რომელიც შეიძლება ვაკანსია საერთოდ არ ქონდეს გამოცხადებული, მაგრამ უბრალოდ მოაქვთ ხოლმე ტოვებენ აპლიკაციას, ისე აგზავნიან მეილზე და ჩვენ თუ რაღაცა ღირებულს ნახავთ ამ აპლიკაციებში, აუცილებლად უნდა დავარეზერვოთ და შემდეგი გამოყენებისთვის უნდა შევინახოთ, რადგან ზოგადად ძალიან რთულია დღესდღეობით კარგი კადრის მოძიება, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველა საშუალება გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ის კარგი კადრი ვიპოვოთ და საუკეთესო ავარჩიოთ. ასევე არის თქვა სასწავლებლებთან თანამშრომლობა, მაგალითად შავი ზღვის უნივერსიტეტის ძალიან აქტიურად თანამშრომლობს სხვადასხვა ორგანიზაციებთან, უგზავნის მათ სტაჟიორებს, უგზავნის დამწყებ სტუდენტებს, რომლებიც ძალიან კარგი, ესეც რომ ვთქვათ, რაღაცა საწყისია ხოლმე ორგანიზაციაში, მათგან კარგი თანამშრომლები გამოდიან როგორც წესი, იმიტომ რომ ორგანიზაცია დებს საკმაოდ დიდ რესურსს მათ განვითარებაში, ასწავლით მათ და ზუსტად გამოდიან ისეთი კადრები, როგორც ორგანიზაციას აწყობს და უნდა. თუნდაც კორპორატიული კულტურის გათვალისწინებით, თუნდაც სამუშაო პროცესის გათვალისწინებით და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან კარგი მეთოდია ეს ერთ-ერთი, ვთქვათ, რომ ავიყვანოთ და გავზარდოთ კადრი ზუსტად ისეთი, როგორც ჩვენ გვინდა და გვაწყობს. დასაქმების ფორუმები ასევე არის ერთ-ერთი საშუალება, სადაც თქვათ ეწყობა ხოლმე სხვადასხვა სასტუმროებში თუ ორგანიზაციებში, სადაც წარმოდგენილები არიან რამოდენიმე კომპანია და მათ თქვათ წარმოდგენილი აქვთ თავიანთი ვაკანსიები, თავაზობენ იქ მომსვლელ აუდიტორიას დავარქვათ, ესე თუ დამსაქმებლებს, თუ დასასაქმებლებს უკაცრავად და შემდეგ იქვე ადგილზე ხდება პირველადი გასაუბრება, რაც ასევე დროის რესურსის საკმაოდ ისეთი კარგი გამოყენებაა, რადგან პირველი ეტაპი ფაქტიურად გადის ამ დასაქმების ფორუმზე და მე უკვე გადარჩეული მოკლე სია შორტლისტ რო ეძახიან, ასე რომ დავარქვათ, უკვე გვაქვს მზა, რომელიც შეგვილია რაღაცა თუნდაც ტესტირების მარტივ ტესტირების შემდეგ უკვე დავასაქმოთ და ავიყვანოთ სამსახურში. რაც ასევე თქვათ ძალიან მოსახერხებელია ხოლმე. Ну, მედია საშუალებები, რომელიც უფრო რეგიონებში გამოიყენება, პრინციპში შეგვიძლია რაღაც მურბენალის ტრიკონი იყოს ესეთი პრაქტიკა თბილისშიც, მაგრამ ახლა ასევე აქტუალურია რეგიონებში, გაზეთებიც შეგვიძლია გამოვიყენოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავარკვიოთ, თუ რა პოზიციას ვეძებთ. ანუ თუ ვეძებთ რაღაცა მაღალი რანგის პოზიციას, მაგ შემთხვევაში შეიძლება თქვათ გაზეთი არ გამოგვადგეს. თუ ვეძებთ პოზიციას შედარებით დაბალს, დაბალი რანგის პოზიციას, მაგ შემთხვევაში გაზეთი და მედია საშუალებები შეიძლება უფრო გამოსადეგი იყოს და, ნუ, რა თქმა უნდა, გააჩნია ასევე რომელ რეგიონში ვეძებთ, სად ვეძებთ და ასე შემდეგ. და მისი
რაღაცა ადგილობრივი თვისებურებების გათვალისწინებაც უნდა მოხდეს, თვისებების გათვალისწინება. ასევე არიან ძალიან ბევრი ორგანიზაციები, არის ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომელიც გეხმარებათ თანამშრომლების სამსახურში, აყვანაში. ისინი თქვენს მაგივრად გამოაცხადებენ ვაკანსიას, თქვენს მაგივრად მოახდენენ შერჩევას. Ну, ეს რა თქმა უნდა, რაღაცა საფასურის საფუძველზე ორგანიზაცია უხდის მათ საფასურს და შემდეგ ამ მომსახურებას ისინი გთავაზობენ. ესეც ერთ-ერთი ეფექტური მომსახურება, ეფექტური ნაწილია ამ შერჩევის პროცესში. Ну, ესეც იგივენაირად თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, რომელი შერჩევის სისტემა გაწყობთ, რომელი შერჩევის არხი უფრო მოსახერხებელი იქნება იმ პოზიციისთვის და იმ მომენტისთვის თქვენი ორგანიზაციისთვის და შემდეგ უკვე შეუდგეთ მის, ვთქვათ, განხორციელებას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე გადაწყვეტილების მიღება, ჩვენ გვაწყობს შიდა კადრი რომ დავაწინაუროთ უფრო თუ გარე კადრი რომ მოვიზიოთ. ამიტომ ესეც უნდა ამის გადაწყვეტილებაც უნდა იქნას მიღებული თავიდანვე, რომ ვიცოდეთ ზუსტად, ვთქვათ, რა მიმართულებით წავიდეთ. იმიტომ რომ შიდა კადრის შერჩევის დროს სხვა პროცედურები დაგვჭირდება და სხვა სისტემა დაგვჭირდება სავარაუდოდ და გარე კადრის შემთხვევაში სხვა სისტემა. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ თავიდანვე, ვთქვათ, ვიცოდეთ თუ საით მივდივართ. ეტაპები სამსახურში აყვანის თანამშრომლის სამსახურში აყვანისას უმეტესწილად არის სტანდარტული და ყველა ორგანიზაცია მაინც რაღაცა ერთ ბილიქს იყენებს და ერთ საფეხურებრივ სისტემას იყენებს ხოლმე უმეტეს შემთხვევაში. პირველი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის აპლიკაციების გადარჩევა, როცა მოდის უამრავი CV თქვენთან მეილზე იქნება, ეს რაღაცა ინტერნეტ პროგრამა გექნებათ, ესე თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს CV-ები უნდა გადაირჩეს. აუცილებელია, რომ ყველა CV იქნას გახსნილი და წაკითხული, იმიტომ რომ ისევ და ისევ რომ გამეორდეთ. ძალიან ძნელია დღესდღეობით, რომ იპოვოთ ზუსტად ის კადრი, რომელიც შეგჭირდება, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველა CV დეტალურად გავიაროთ, ყველა აპლიკაცია დეტალურად გავიაროთ და შემდეგ მოხდეს უკვე შერჩევა. შემდეგი ეტაპი შეიძლება იყოს ან ინტერვიუ, ან ტესტირება. ესეც გააჩნია რა პოზიციაზე ვართ, გააჩნია ორგანიზაციას, ესეც თვითონ ორგანიზაციის გადასაწყვეტია ხოლმე. ინტერვიუს შემთხვევაში, პირველადი ინტერვიუ აუცილებელია, რომ ქონდეს თქვა გაწერილი, იყოს კითხვები გაწერილი წინასწარ, ანუ მომზადებულები ვიყოთ, რომ რაღაცნაირად პროფესიონალური ესეთი შეხედულება ქონდეს ამ მთელ ინტერვიუს და იყოს რაღაცა სერიოზულად აღქმული. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თვითონ გარემოც ინტერვიუს დროს იყოს საკმაოდ სერიოზული. რომ აპლიკანტი როცა მოვა ჩვენთან და შეგხვდება, ჩვენგან გავიდეს შთაბეჭდილებით, რომ ეს ორგანიზაცია ნამდვილად ჩამოყალიბებულია, სერიოზულია. ანუ ინტერვიუს დროს ძალიან ბევრი შთაბეჭდილება იქნება, როგორც ჩვენს ბრენდზე, როგორც კომპანიის ბრენდზე, ასევე იმაზე, რომელიც აისახება თანამშრომლის სურვილზე, თუ აპლიკანტის სურვილზე დაიწყოს თუ არა ჩვენთან მუშაობა. ესეც ომხრივი პროცესია, ასე რომ ვთქვათ. ერთი არის, რომ აპლიკანტს უნდა მუშაობის დაწყება და მეორეა, რომ ჩვენი სურვილი, რომ აპლიკანტმა მუშაობა დაიწყოს. ამიტომ როგორც წესი ხდება ხოლმე, რომ ვთქვათ, რაღაცა ცოტა არასერიოზულად უდგებიან დამსაქმებლები ამ საკითხს და თვლიან, რომ რადგან აპლიკანტი მოსულია დასასაქმებლად, შესაბამისად მასთან მოქცევა ყველანაირი კუთხით გამართლებულია და შესაბამისად არ იწუხებენ ხოლმე ზედმეტად თავს, რომ თქვათ, უფრო მორიდებით, მოწიწებით, უფრო სერიოზულად, უფრო რაღაცა პროფესიონალურად მიუდგენ ხოლმე ამ საკითხს, რაც საბოლოო დამღუპველი შეიძლება იყოს კომპანიის იმიჯისთვის, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მსგავსი რაღაცებიც გავითვალისწინოთ. ტესტირების პროცესიც ასევე გააჩნია რა პოზიციაზე აყვოს თანამშრომელი. არის სხვადასხვანაირი ტესტები, სხვადასხვა ტიპის ტესტები, არის თქვა უნარების ტესტი, IQ, არის თქვა პროფესიული ტესტირება და ასე შემდეგ. აქაც განსაზღვრავთ იქიდან გამომდინარე, თუ რა პოზიციაზე აყვოს თანამშრომელი და თუ ვინ გვინდა რომ ავიყვანოთ სამსახურში. შემდეგი უკვე როცა თქვათ მეტნაკლებად შევარჩიეთ ის რაღაცა ბოლო 3-2 ადამიანი, რომლებსაც უნდა გავაკეთოთ საბოლოო არჩევანი, უკვე დგება მომენტი, როცა უნდა გადავამოწმოთ მათი მონაცემები. მონაცემების გადამოწმებაში იგულისხმება მათი რეკომენდაციების მოძიება, იგულისხმება მათი უნივერსიტეტიდან თქვათ რაღაცა გამოთხოვა ინფორმაციის, რომ ნამდვილად დაამთავრა თუ არა მანის მაგისტრატურა თუ ბაკალავრიატი, რაც მითითებული აქვს მას CV-ში და ასე შემდეგ. იმ აპლიკაციაში მითითებული ინფორმაციის გადამოწმება უბრალოდ ჩვენს რაღაც დაცულები ვიყოთ, რომ ნამდვილად რეალობას შეესაბამება ის აპლიკაცია, რომელიც მოგვეწოდა ამ კანდიდატს.
და ბოლოს სამუშაოს შეთავაზება. ესეც საკმაოდ ისეთ სასიამოვნო პროცესია, უკვე მთელი პროცესი დასრულებულია და სასურველია, რომ სამუშაოს შევთავაზოთ რაღაცა წერილობითი ფორმით, უფრო ესეთი სერიოზულია ესეთი შეთავაზება, ასე რომ ვთქვათ, სადაც იქნება განსაზღვრული თუ რა ფუნქციები ექნება ამ თანამშრომელს, რა ბენეფიტები ექნება, რა გრაფიკით იმუშავებს და ასე შემდეგ. უბრალოდ მოკლე მიმოხილვა იმ თავისი პოზიციისა, რომელზეც ის იწყებს მუშაობას. Თითო აპლიკაციების გადარჩევისას ეს ძალიან ხშირად აინტერესებს ხოლმე და მაგიტომ მინდა რომ ხაზი გავუსვა. არის რამოდენიმე ისეთი წესი, რის გამოც შეიძლება დავბრაკოთ, ასე რომ დავარქვათ, აპლიკაცია. პირველი არის, როცა ვთქვათ, ძალიან დიდი ინტერვალებია სიტყვაზე სამუშაოებს შორის. როცა ვთქვათ, რაღაცა ჩავარდნა აქვთ, ასე რომ ვთქვათ, ერთი პოზიციიდან მეორე პოზიციაზე და არ უმუშავიათ დიდი ხანი. ეს თვითონ აპლიკაციიდანვე უნდა ჩანდეს, რომ სწავლობდა ეს კანდიდატი, ან ვთქვათ, რაღაცა მოღვაწეობდა სხვაგან, იმიტომ რომ ზოგადად ეს ინტერვალები არის ხოლმე რაღაცა კითხვის ნიშანი, რომელსაც შემდეგ უფრო ნეგატიური გავლენა აქვს ხოლმე ამ აპლიკაციის გადარჩევაზე. ამიტომ ამასაც მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება მივაქციოთ. ასევე ვთქვათ, უკუსვლა, როცა იყო თანამდებობაზე, მაღალ თანამდებობაზე კანდიდატი და შემდეგ უფრო დაბალ და დაბალ თანამდებობებზე არ აქვს სამუშევარი, ესეც ნუ რაღაცა დაქვეითება ჩანს, ასე რომ ვთქვათ, სივში, ესეც შეიძლება იყოს რაღაცა პრობლემური. ასევე ვთქვათ, არის ხშირი ცვლილება სამუშაოსი, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ესეთი პრობლემური ნაწილია ხოლმე. ესე იგი, ეს მეტყოლებს იმაზე, რომ კანდიდატი არ არის სტაბილური, კანდიდატი ვერ ეწყობა იმ გარემოს ნებისმიერ ორგანიზაციაში, სადაც მიდის და ასე შემდეგ, რაც შეიძლება სამომავლოდ ამ კომპანიისთვისაც იყოს თქვა პრობლემატური და შესაძლებელია ვერ იმუშაოს ამ კომპანიაში თანამშრომელმა. და ნუ რა, თავისთავად არა სასურველი და არა გამოცდილება, რომ გამოცდილება და თქვა განათლება, რომელიც არ შეესაბამება ამ პოზიციას და ამ ვაკანსიას, რომელიც გვაქვს გამოცხადებული, ეს თავისთავად არის მიზეზი იმისა, რომ დაიბრაკოს ეს კანდიდატურა და მიზეზი იმისა, რომ არ გადაირჩეს მისი აპლიკაცია. შემდეგ რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, როგორც აღვნიშნეთ, მნიშვნელოვანია, რომ გასაუბრებისას შევქნათ სასურველი გარემო. როცა გასაუბრებაზე მოდის კანდიდატი, ის ისედაც ნერვიულობს, შესაბამისად ჩვენ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ის მოდუნდეს, მან შეძლოს, რომ თავისი ინფორმაცია მოგვაწოდოს სრულად, მოგვაწოდოს მისი მოღვაწეობის შესახებ ყველანაირი დეტალი სრულად, იმიტომ რომ ჩვენ მერე მივიღოთ ამაზე დაყრდნობით, თქვათ, რაღაცა გადაწყვეტილება. როგორც აღვნიშნოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევქნათ გასაუბრებისას ესეთ სერიოზული და პროფესიონალური გარემო. როცა მივცემთ საშუალებას აპლიკაციას, რომ ის მაქსიმალურად გაიხსნას, მაქსიმალური ინფორმაცია მოგვაწოდოს მისი მოღვაწეობის შესახებ, რომ მერე ამის საფუძველზე ჩვენ მივიღოთ რაღაცა გადაწყვეტილება. პირველი არის, წყნარი გარემო უნდა იყოს აუცილებლად, არ უნდა იყოს ხმაური, არ უნდა იყოს ქაოსი, რომ კონცენტრირება მოახდინოს აპლიკანტმა ჩვენზე და ჩვენს მოახდინოთ მასზე კონცენტრირება. შემდეგ არის მოსმენა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. უნდა მოვუსმინოთ აპლიკანტს. რაც არ უნდა დაღლილები ვიყოთ, რაც არ უნდა მიასი აპლიკანტი იყოს თუ ასე შემდეგ, აუცილებელია, რომ მან არ იგრძნოს ის, რომ ჩვენ არ ვუსმენთ მას და ან არ გვაინტერესებს მისი თხრობა, ან ასე შემდეგ. ეს ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ ჩვენ არაპროფესიონალები ვართ და ჩვენი კომპანია, ვთქვათ, არასერიოზულად არის განწყობილი ამ ყველაფრის მიმართ. შემდეგი მოსმენის შემდეგ აუცილებელია, რომ ვერბალური ქცევები ვაკონტროლოთ ჩვენ. თუნდაც ის თვალებით კონტაქტი, თუნდაც დომის მანერა და ასე შემდეგ, ასევე უნდა იყოს, ვთქვათ, რაღაცა ისეთი სერიოზული და აუცილებლად უნდა იყოს, ვთქვათ, პროფესიონალური, სერიოზული და რაღაცა ეთიკის ნორმებში ჩამშტარი. შემდეგი არის შეუფერებელი კითხვები, რაც ძალიან ხშირად ხვდება ხოლმე ინტერვიუზე, როგორც არის, ვთქვათ, დაოჯახების შესახებ, როგორც არის, ვთქვათ, შვილის სკოლის შესახებ, ასევე ვთქვათ, ესეთი დისკრიმინაციული კითხვები, როგორც არის, ვთქვათ, რელიგიის მიმართებაში, არის, ვთქვათ, სექსუალური ორიენტაციის მიმართებაში და ასე შემდეგ. ნებისმიერი კითხვა, რომელმაც შეიძლება უხერხულობა გამოიწვიოს აპლიკანტში და რაც არ ეხება აბსოლუტურად იმ ვაკანსიას თუ იმ კომპანიას და ასე შემდეგ. ჩვენთვის მთავარია, რომ შევერჩიოთ აპლიკანტი, რომელიც იქნება თავდადებული თავისი საქმისთვის, თავდადებული იმ კომპანიისთვის და ის სახში, სამსახურს გარეთ, თქვათ, რა ორიენტაციის არის თუ რა რელიგიის მიმდევარია, ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამის გამო არ მოხდეს, თქვათ, დაბრაკვა კანდიდატების, რაც ძალიან ხშირად ასევე ხდება ხოლმე, ესეც მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ.
შემდეგ ერთი კითხვები, რომელიც წინასწარ უნდა ქონდეს მომზადებული, როგორც აღვნიშნეთ, კარგი იქნება თუ რაღაცა ჩამოწერილი გვექნება ეს კითხვები, გვექნება რაღაცა ფორმა შესავსები, სადაც ჩვენს კომენტარებს ჩავწერთ, რა კითხვაზე რა პასუხი გაგვცა კანდიდატმა, იმას ჩავწერთ, რომ რაღაცა შეჯამებისთვის საბოლოოდ ეს კითხვარი ძალიან ესე კარგად გამოგვადგება, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, არის ხოლმე შემთხვევები, როცა დღეში შეიძლება 50, 40 კანდიდატს შევხვდეთ, ამიტომ შეუძლებელია, რომ ზეპირად გვახსოვდეს ყველა, ვინ რა ილაპარაკა, ვინ როგორი იყო და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს ჩანაწერები ძალიან გვეხმარება, რომ საბოლოოდ გადაწყვეტილება მივიღოთ. Da informatsiis miçodeba, eset ert-ert-i mishnelovani natsilia, srulat unda miwatsodot informatsia kandidats impozitsiis shesakhebs, sadats itsitsqebs mushaobas, kompaniis shesakheb da qvela im ragatsa damatebiti informatsia, qvela is damatebiti informatsia, romelis zainteresos sheileba iqos kandidatistvis. Da ratkmoda shevekitqot tu kidev rame kitkhvebi aqs mas da avtomatorat mer gavtset am qvela kitkhvaze pasukhi. საბოლოოდ შევაჯამებთ ამ თელ ინტერვიუს მიმდინარეობას და მე ავიყვანთ ზუსტად იმ კანდიდატს, რომელიც ჩვენთვის იქნება ყველაზე მისაღები და გამოადგება ჩვენ კომპანიას იმისთვის, რომ კარგი შედეგები დადოს და წინსვლაში დაეხმაროს. ძალიან დიდი მადლობა, სასიამოვნო იყო და იმედი მაქვს, რომ ჩვენი შემდგომი ლექციების და ჩვენი შემდგომი თემების ასევე საინტერესო იქნება თქვენთვის, როგორც დღევანდელი.